შეიძლება თუ არა მიუტანო ყურბნის ხორცი ისეთ მეზობელს, რომელიც ყურბანს არ კლავს, ჩემზე უკეთესი შემოსავალი აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ არ კლავს ყურბანს. ყურბნის ხორცთან დაკავშირებით არანაირი შეზღუდვა არ არის, რომ ამას მიუტანე, იმას არ მიუტანო. ყველასთან ჩვენ შეგვიძლია მივიტანოთ ყურბნის ხორცი, ყველას გაუზიაროთ ეს სიხარული, ვეცადოთ ყველა გავახაროთ და მათი გული მოვიგოთ, პატივი ვეცეთ, თუმცა ღარიბებს განსაკუთრებული უპირატესობა აქვთ ამ საქმეში. ღარიბები დავივიწყოთ და თქვა შეძლებული ოჯახის წევრები მოვიკითხოთ, რათა შემდგომ მომავალში ჩვენ რაღაცაში გამოგვადგება ეს ხალხი ასეთი განზრახვით არა. მაგრამ თუ არც ღარიბებს დავივიწყებთ, არც იმ ქრივ ობლებს დავივიწყებთ და ამასთანავე მეზობელს თქვა, თუნდაც ის მდიდარი იყოს, ნაცნობებს, ნათესავებს მოვიკითხავთ, ეს კარგი საქციელია, ცუდი საქციელია.